Mihail Saakashvili-ს სასამართლო ოპოზიციური გაერთიანების მთავარი იდეა ხდება. Ნაციონალური მოძრაობა გირჩი მეტი თავისუფლება, დრო და სტრატეგია აღმაშენებელი დღეს კვლავ ერთი მაგიდის ირგვლივის ხდნენ. Ოთხი პარტიის ლიდერები ერთობლივად მსჯელობდნენ მიხეილ სააკაშვილის სიცოცხლის გადარჩენისთვის საჭირო ნაბიჯებსა და ძალისხმევაზე. Იმ შემთხვევაში თუ ქართული ოცნების ხელისუფლება საბოლოოდ გადაწყვეტს ციხეში მოკლას მესამე პრეზიდენტი, ხელისუფლების ოპონენტები რადიკალური ნაბიჯების გადადგმას არ გამორიცხავენ. Ასევე ცნობილია, რომ მთელი პროცესის განმავლობაში პოლიტიკოსები შეინარჩუნებენ მჭიდრო კომუნიკაციას სააკაშვილის ოჯახთან. Ჩვენი ჟურნალისტი დია მამისეიშვილი გვერდდება პირდაპირ ეთერში და ისაუბრებს ოპოზიციის ლიდერების შეხვედრის შესახებ. Ხვალ პირველი საათი საქალაქო სასამართლოს ხდომა მიხეილ სააკაშვილის საქმეზე და აქცია პროცესის პარალელურად. Პირველი აქტივობა უკვე დაგეგმილია. ოპოზიცია ხვალ საკუთარ პროტესტს და ერთიანობას დააფიქსირებს. მთავარი მიხეილ სააკაშვილის სიცოცხლის გადარჩენა. Ამ საკითხზე პარტიული კუთვნილების მიუხედავად ყველა თანხმდება. გამოაჩენენ თუ არა მიხეილ სააკაშვილს, ანუ დართავს თუ არა ქართული ოცნება ნებას მესამე პრეზიდენტს მივიდეს სასამართლოში. Ეს მთავარი კითხვა. Ამ გადაწყვეტილებას ელოდება ოპოზიციაც, რადგან ფიქრობენ, რომ მე პრეზიდენტი ბიზნეს მიმართულად გადამალეს, რადგან საზოგადოებამ ვერ გაიგოს, როგორია მიხეილ სააკაშვილის შემართლობის მდგომარეობის სიმძიმე. ოპოზიცია გეგმავს მესამე პრეზიდენტის ოჯახთან კომუნიკაციას, რომ ყველა ნაბიჯი მათთან იყოს შეთანხმებული. განიხილება უწყვეტი აქციები, საპარლამენტო მანდატების დატოვება და პროტესტის რადიკალური, თუმცა კანონიერი გზები. Ყველაფერი თუ როგორ განვითარდება პროცესები, თავიდან ბოლომდე იქნება დამოკიდებული ქართულ ოცნებაზე. იმიტომ რომ მარტივად დააყენა დღესასწაულში საკითხი ქართულმა ოცნებამ. მიხეილ სააკაშვილის, როგორც ადამიანის ყოფნა არ ყოფნის საკითხი. Შენ სხვა გადაწყვეტილებას იღებ, ბუნებრივია ეს არის არა გადატანითი მნიშვნელობით, არა პირდაპირი მნიშვნელობით. Განაჩენის გამოტანა სასიკვდილო მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ და ამ განაჩენს გამოიტანს მოსამართლე ხელისუფლების თხოვნით დავალებით, რა თქმა უნდა, იქნება აბსოლუტურად ადეკვატური რეაქცია. Ერთადერთი გამოსავალი არ არსებობს, მეორე გამოსავალი არის, რაც შეიძლება სწრაფად მიხეილ სააკაშვილის გადაყვანა საზღვარგარეთ. Თუ ამ ყველაფერს თვალს არ უსწორებს, ანუ რეალობას თვალს არ უსწორებს ხელისუფლება, უნებრივია პროცესები ვეღარანაირად ვეღარ განვითარდება ისე, როგორც ვითარდება დღეს. ვერაფერი ძველებულად ვეღარ დარჩება. ხვალ ვიკრიბებით სასამართლოს სეზონში და მოუწოდებთ ყველა ადამიანს, ვინც შეძლებს, მოვიდეს და გამოხატოთ სოლიდარობა მიხეილ სააკაშვილის საქმესთან დაკავშირებით. Იმავდროულად დავაკვირდებით პროცესს. მიხეილ სააკაშვილის საქმის საუკეთესო ინტერესებიდან გამომდინარე კონსულტაციები გვექნება ოჯახთან, ადვოკატი დაცვის მხარესთან და კოორდინირებული მოქმედებებით შევძლებთ, რომ ერთის ხრევ ჩვენი პოლიტიკური აქტივობით არ ვავნოთ საქმეს და ხელისუფლებას მივცეთ შანსი, რომ გამოიყენოს ობიექტური გადაწყვეტილება მიიღოს და იხემძღვანელოს სახელმწიფოებრივი მოსაზრებები. Ჩვენ შევთანხმდით, რომ გვექნება საერთო კოორდინაცია მიხეილ სააკაშვილის საკითხთან დაკავშირებით. Მეორე ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ყველა ჩვენი ქმედება პირდაპირ პროპორციულია და დამოკიდებული არის ქართული ოცნების და სასამართლოს გადაწყვეტილებებზე. შესაბამისად, ყველა სცენარი გავიარეთ, რატო მალავენ მიხეილ სააკაშვილს, რატო არ მომცეს მე უფლება, რომ შევსულიყავი მასთან, რატო არ მოყავთ სასამართლოში, რატო ამბობენ უარს, რომ საზოგადოებასთან კომუნიკაცია ჰქონდეს და ხალხმა თავის თვალით დაინახოს მიხეილ სააკაშვილი. იმიტომ, რომ მისი მდგომარეობა არის ძალიან მძიმე და ამ ყველაფრის დამალვა და ეჭვების არსებობა არის მთავარი მიზანი ქართული ოცნების. კონკრეტული და გეგმების განხილვა აქ არ ყოფილა და შეთანხმებით არ იცის, როგორ იქნება კოორდინაცია ერთმანეთში, უფრო მეტი ვიდრე აქამდე ქონია, მეტი კომუნიკაცია გვექნება, შევთანხმდით მომავალში, უახლოს მომავალში კიდე შეხვედრაზე, შევთანხმდა ბევრი ვისაუბრეთ სააკაშვილის ჯანმრთელობაზე და იმაზე, თუ რა მდგომარეობა არის, რა მოლოდინები შეიქმნას უახლოს მომავალში და ანუ სურათი არის საკმაოდ მძიმე. შევთანხმდით მათ შორის ჩვენ გვინდა ასევე შევხვდეთ ოჯახს და ოჯახს დავალაპარაკო და საბოლოო ჯამში გონია, რომ თემა პოლიტიკურ ასპექტმა აქედან გამომდინარე უნდა მიიღოს მე რაღაცობრივი რაღაცობრივი თავმომი. მიხეილ სააკაშვილის საკითხი არ არის და არ იქნება მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის საზრუნავი საკითხი. აქ იქნება ერთობა. ამ ერთობაში ჩვენ აუცილებლად მივიღებთ მონაწილეობას და აუცილებლად გავაკეთებთ ყველაფერს, რომ გადავარჩინოთ და ქვეყნიდან ის გავიდეს. აქ არ არის ბევრი დრო და ვერ გაჭიანურდება ეს პროცესი. ამიტომ სწრაფად უნდა დასრულდეს და სწრაფად უნდა გავიდეს ქვეყნიდან. ჩვენი ერთობლივი მოქმედებები იქნება, რა თქმა უნდა, დამოკიდებული აი ამ სცენარზე, საბოლოო ჯამში ივანიშვილი რას გადაწყვეტს. უკან დახევას, შეგუებას, დაქსაქსვას ჩვენ არ ვაპირებთ.
გადაწყვეტილება ახლა ქართული ოცნებისა და ქართული მართლმსაჯულების მისაღებია. სასამართლო უნდა განიხილოს, გაუშვებენ თუ არა მიხეილ სააკაშვილს საზღვარგარეთ სამკურნალოდ, ანუ მოხდება თუ არა სასჯელის გადავადება. Процесების მიმდინარეობიდან გამომდინარე დაიგეგმება ოპოზიციის აქტივობებიც.